შეიძლებოდა შამილა ან ჯუკ ჩიტრა ან დრო გამრქმეოდა. როგორც იმათას ხელა შეერაღებულ მებრძოლიმ და ოხთაებას გნებავთი ან გილინგიც, რაც ჩინურად ფირუს ნიშნავს, ან იმ ძირჩი სილამაზე. ხო შეიძლებოდა მებრძოლი ფირუზის ქვასავი ძვირფასი და მშვენიერი ყოფილიყავი, რომ დაუბადებული ხარ, მაგრამ ამდენი ვერ მოვახერხე. აქვე გეტყვით, რომ ჩემი მშობლები აბორტის წინააღმდეგი არიან, ყოველთვის ასე იყვნენ, ვერც უხსენებდი აბორტს. თუ ზედმეტი ქალიშვილის დაბადების საფრთხე არ იდგა. გასაგებიცაა, ვის აქვს გოგოს გაზრდის თავი, როცა ასე ძვირი ჯდება. მზითებს, ქორწილსა და თეთრეულს უამრავი ფული სჭირდება. თან გოგოს ყოლას ათასი სხვა თავის ტკივილიც ახლავს. ჩინეთში პარტია მხოლოდ ერთი შვილის გაჩენის უფლებას აძლევს წყვილს, ასე რომ არ ღირს გოგოს გაჩენა, თავიდანვე ზარალში ხარ. მართალია, გოგონა ბორდელ შეგიძლია მიყიდო, მაგრამ 6-7 წლამდე მაინც ხომ უნდა წამოზარდო. უფრო პატარას არავინ იყიდის. არა და ამასაკის ბევრს უფრო მშობელი უყვარს, პრობლემებს კი ქმნის, სახლში უნდა დარჩენა. ბებიაჩემი ყოველთვის ამბობდა, რაც გასაკეთებელია, ჯობია თავიდანვე გააკეთო და მერე ამაზე აღარ იფიქრე. საბედნიეროდ მეცნიერება დაგვეხმარა. ამ ბოლო ხანებში მართლა გიგანტური ნაბიჯები გადაიდგა. ადრე ნამდვილი ბარბაროსობა იყო, ჯერ გვაჩენდნენ და მერე კნუტებივ წყალში გვისროდნენ. ან იმ ქსოვილით გუკუდავდნენ, რომლითაც საქორწილოს არი უნდა შეგვეკერა. ახლა ასე აღარაა, ცივილიზაციამ ყველაფერი შეცვალა. ეს გასაოცარი ხელსაწყომ მოიგონეს, რომლითაც დედის მუცელში მყოფი ბავშვის გულისცემა გესმის, მის პაწაწინა გულს ხედო. შეგიძლია ხელებზე და ფეხებზე თითებიც კი გაუთვალო. ყველაფერი ისე ჩანს, როგორც ფოტოსურათზე, სახეზეც ხედა. ოჯახში უკვე კამათობენ, თუ ვის გავს, მთლად ბაბუა მისია. არა, ბიძა მის გავს, არნოდს. ძალიან წუხარ, მაგრამ გოგონაა. დარწმუნებული ხარ თექიმო? რა თქმა უნდა, შესანიშნავად ჩანს. მე თითქოს მომეჩვენა, თქვენ რომ მოგეჩვენა თეკ ჭიპლარია. ხო, ხანდახან ამბობენ ფეხებს შორის არ უჩანსო. გოგონაა, გარწმუნებთ. თუ დარწმუნებული ხართ, ბოლომდე დარწმუნებული, აღარავის ეღიმება. აღარც არავის გავარ. უსიტყვოდ ბრუნდებით სახლში, რადგან უკვე ყველაფერი გადაწყვეტილია. ვიღაცა შეუთანხმდნენ, მნიშვნელობა არ აქვს, მეზობელი სოფლიდან მოიყვანენ ექიმბაშ თუ ექიმს ცათამბჯენიდან, საიდანაც ინდოეთის კარიბჭე მოჩანს. სადაც არ უნდა იყო, გადაწყვეტილება მიღებული. დანარჩენი დიდი ხნის წინაა გამოყვანილი. სადაც მთელ მსოფლიოში 100 მილიონ გოგოს არ ეძლევა დაბადების შანსი, ერთი გოგოთი მეტი, ერთით ნაკლები რას ცვლის. კიდევ კარგი, ისედაც ძალიან ბევრი ვართ და პრობლემები ნამდვილად არ გვაკლია. ციცინათელების სამქარივით ვართ ახლა, პაწაწინა ვარსკვლავები, რომლებიც პიტერ პენის ზანზალაკივით დაფრინავენ ჰაერცაში და არარსებულ კუნძულს დაეძებენ, გოგონების კუნძულს, დაუბადებელი გოგონების. მე ჩემი ძმის სიზმრებში ვჩნდები, ყოველღამე ერთად ვთამაშობთ და სახლის ამბებს მიყვება. ჯაზმას ვუყვება. გაუხარდებოდა რომ ყოლოდი, მაგრამ ძალიან პატარაა და არავინ არაფერს ეკითხება. ჯერ ისიც არ იცის, რომ 20 წლის რომ იქნება, ცოლის მოყვანა ძალიან გაუჭირდება. რადგან უკვე 25 მილიონით მეტი ბიჭია, ვიდრე გოგო, და გოგოები უფრო და უფრო ცოტავდებიან. მაგრამ ჯერ ამაზე არ ფიქრობს და რომ გამახაროს ყოველსაღამოს ნამცხვრის ნაჭერი მოაქვს ჩემთვის, მაგიდიდან იპარავს. რა ცუდია, რომ არ დავიბადე. ასეთი დედი კომეყოლებოდა, ასეთი ნამცხვრებს აცხობს. ჩვენს კერძო მოხდებით, აუცილებლად უნდა გასინჯოთ ჩემი დედიკოს ნამცხვარი.